Ina partagan guade shenuali zusta duisodet tsashlili kuali. Ერთსა და იმავე დროს უნდა სწორთნიდეს კიდეც ბავშსა და ასწავლიდეს კიდეც. სწორთნა და სწავლა ხელი-ხელ გადაბმული უნდა ვიდოდეს სკოლაში. სწორთნა მიმართულია ზნე-ხასიათის ზრდასა და განვითარებაზე. და სწავლა კი გონების გახსნასა და მსჯელობის გაძლიერებაზე. ამას უნდა ემსახურებოდეს ყოველი დღე სკოლაში გატარებული. Im wardis perat meps moikone kulao. Im guaraduem deu. Im guaraduem klao. O rogor momts urdim tsuhari adre. Im guariveca. Im guarivehe. Igiu kari dakris. Igune babza. Im guarivem ze. Im guarivexa. Ძლიერ, ძლიერ, ძლიერ ვეტყვი ზენა ქარს. იმგვარივე ხმით, იმგვარსავე ზარს. ჯანმრთელი მომავლისათვის, ნათელი მომავლისათვის, ძლიერი მომავლისათვის მიხმობშე. სამშობლო სიყვარულის გრძნობა ჭეშმარიტ მამულიშვილში იწყება იქიდან, სადაც ფეხი აიდგა. Rad პირველად ნახა ის განსაკუთრებით უყვარს და ამიტომაც საუბარი ბოსტან ქალაქზე მეტალურგთა ხალიფთა საქმიანობაზე არა მარტო კარგ მოქალაქეს არამედ გულანთებულ მამულიშვილს აღზევს წარმოუდგენელია რუსთავი მეორე საჯარო სკოლის გარეშე და ეს არ არის შემთხვევითი რადგან ტრადიციები დიდი შოთა რუსთაველის სახელობის სკოლისა ყველა მიცის. ყველა ესათუთება იმ გზას, რომელიც ოდნის ტაძართან მიიყვანს. Სწორედ ამ გზის სიდიადე გსურს ნახოს ყველამ. ჩვენი სკოლა ხომ ახლა დაღორძინებული ქალაქის, რუსთავის თანატოლია. 60 წლისაა. Სკოლის ნებისმიერი ხედის ხილვისას სიძველისადმი გრძნობა პატივი იღვიძებს ახალგაზრდა მასწავლებელში. Შობელში, მოსწავლეებში, ხოლო ათეული წლის წინ სკოლა დამთავრებულთათვის კი არის ძვირფასი მოგონებანი გარდასულ დღეთა. ყოველი ხე ფესვებიდან იზრდება და რა საოცარი ფესვები ჰქონია მეორე სკოლას, აი ასეთი შთამომავლობა, ასეთი ყლორტები რომ მოგცა. მასწავლებელო, მასწავლებლობას გმირობად გითვლის ერი. Და ამ გმირთა შთაგონებული. Ლამაზი, ჩაფიქრებული, ჭაღარა მორეული, ნათლით მოსილი სახეების სიამის გრძნობის აღმძვრელია. უყურებ შემოქმედებით დამოკიდებულებას მასწავლებლისა და ხვდები, რატომ ესათუთებიან მათ, ვინც თაობებს უზრდის ერს. ჭკვიან, გონიერ თაობებს, რომლებიც ყველაზე საყვარელი სწავლების პირველ ეტაპზე, დაწყებით კლასებში არიან. ეს არის ჩვენი მთავარი სათქმელი. აი, ჩვენ ხვალინდელი დღე სკოლის, ქალაქის, ქვეყნის, პლანეტის და მერე როგორი თამამები, გაბედულები, ლამაზები, ღიმილი ცავსენი, ჩვენი პატარები. Და რაც საინტერესოა, მათ მასწავლებელს ყველა სახელი ახსოვს. ვისთვისაც ოდესმე თუნდ ერთი დღე უსწავლებია. ვისთვისაც თუნდაც ერთხელ უთქვამს საყვედრებელი თუ საქებარი სიტყვა. დღეს რამდენიმე წამში შეგიძლია გაიგო ის თუ რა ხდება ჩრდილოეთ პოლუზე და ანტარქტიდაში. შორეულ ზელანდიაში თუ შენს მეზობელ ქვეყანაში.
მერე და როგორ უყვართ ბავშვებს ამ საკლასო ოთახში გატარებული ყოველი წუთი. აი აქ კი მართლაც დიდი სიხარულით მოდიან და მერე მოგზაურობენ ჯადოსნური ხომალდებით. მაგრამ რაც მთავარია, შინ მშვიდობით ბრუნდებიან. რათა ჭადრაკი ითამაშონ, საახალწლო ღონისძიებაში თოვლის ბაბუა თუ ფიფქია განასახიერონ, დერეფანში ირბინონ და ღიმილით თქვან: აი, ჩვენ მოვედით თქვენი ხვალინდელი ბედნიერების დღის შემოქმედნი. და ბოლოს, ჩვენ სკოლაში საღმრთო მადლი ტრიალებს, მადლი რომელიც გაგიტანს და გადაგარჩენს, მადლი რომელსაც დიდი სულიერი მამები გვაწვდიან ჩვენთან მოსვლისას თუ საყდარში ღვთის მსახურების დროს. მე ვხედავ ღირსეულად ატაროთ ამ ტვირს, ამ ჯვარს. ჩვენი სკოლის დღევანდელი საერთო სულიერი მდგომარეობა დღეს თანაგრძნობა. თანაგრძნობა იმ მოსწავლეების, მშობლებისა და მასწავლებლების მიმართ, ვისაც უჭირთ, ვისაც სახლის დატოვება მოუწიათ, ვინც მოაშორეს თავის საკუთარ სკოლას, თავის საკლასო ოთახს, თავის მერხს, თავის მშობლიურ მიწაწყალს. მაგრამ ძმებო და დებო, ნუ გეშინიათ. გაუსაძლისი გაგვიძლია და მთავარი სულისკვეთება შეგვინარჩუნებია. ქართული იდეა, რომელიც მოიცავს ამ ძირითად ფასეულობას: ღმერთი, სამშობლო და ადამიანი. რაღაც საოცარი მადლიანი ჭერი ახურავს თავზე და იმიტომ არის ალბათ, რომ ასეთი დიდი სიყვარული ბუდობს აქ. საქართველოს დაღუპვა არ უწერია. ჩვენ გავიმარჯვებთ. სულით ძლიერნი ვართ, რადგან ჩვენთან არს ღმერთი.